მოგესალმებით რადიო პალეტისა და პალეტატივის ეთერში ყველაზე საქმიანი გადაცემა თქვენ უსმენთ და უყურებთ საქმეს. მე ვარ გიორგი კალანდაძე. დღეს საქმე წარმოგიდგენთ, როგორ გეგმავენ ღვინის ქართველი მწარმოებლები ევროპაში გააყიდების ზრდას, რაღაც პირველადი მოხმარების პროდუქტების სხვადასხვა ქვეყნებში და რასაც ცვლილება შედის ონლაინ შესყიდვების შესახებ. კანონში ეს არის მთავარი თემები, რომელზეც უახლესი 40 წუთის განმავლობაში ვისაუბრებთ. თუმცა მანამდე ჩემი კოლეგა ემა ტუხიაშვილი, რომელიც ბიზნეს პრეს ნიუსის ინფორმაციებზე დაყრდნობით გაგვაცნობს საინფორმაციო კოლაჟს. ემა გისმენთ. სწორედ ძალიან საინტერესოა, რომ აი ონლაინ ვაჭრობა, რომელიც ფაქტობრივად მთელ თბილისში თითქმის ჩაანაცვლა ჩვეულებრივი რიტეილი, ხო? მაგრამ შედის კანონში და მკაცრდება. რეალურად თუ არის დათვლილი, როგორ იმოქმედებს ორი სტატისტიკა, თუ არსებობს ეს თირა? მოგესალმები გიორგი, მივესალმები ჩვენს სტუდიასა და მაყურებელს. ნუ ვიტყვით ასე გადაჭრით, რომ მკაცრდება, ანუ ცვლილებები, რომელიც შედის საბაჟო კოდექსში, შეიძლება ასე ვთქვათ, რომელიც შეეხება ონლაინ შესყიდვებს, არ გაამკაცრებს ამ პროცედურას, უბრალოდ შეიქმნება ერთნაირი დეკლარირების ფორმა ყველა იმ საიტისთვის, რომელიც არის დაკავებული ონლაინ შესყიდვებით. შესაბამისად, ის ინფორმაცია, რომელიც მანამდეც უნდა განეთავსებინა მოცემულ საიტზე დეკლარირების ფორმის შესაბამისად მყიდველს, ის ამ ინფორმაციას ისევ განათავსებს, მაგრამ ყველა ასეთი ბიზნეს სუბიექტი, რომელიც დაკავებულია ონლაინ შოპინგით, ონლაინ ვაჭრობით და შესაბამისად შესაბამის სერვის თავაზობს მომხმარებელს, ვალდებული იქნება დაემორჩილოს ერთნაირ დეკლარირების ფორმას და შესთავაზოს ერთიანი სტანდარტი. როგორც ფინანსთა სამინისტროსში აცხადებენ, ეს ასეთი მიდგომა კიდევ უფრო გაამარტივებს ონლაინ შესყიდვებს და მასთან დაკავშირებულ პროცედურებს, ხოლო რაც შეეხება კანონდარღვევს, რომელიც მცდარ არასრულ ინფორმაციას მიუთითებს დეკლარირების ფორმაში, ის ზოგადი ადმინისტრაციული წესი დაჯარიმდება. ამ შემთხვევაშიც არ არის გათვალისწინებული ცვლილებები, ასე რომ წესით არ უნდა გართულდეს პროცედურები და ის ადამიანები, ვინც აქამდე სარგებლობდნენ ონლაინ შოპინგით, კით ასევე ძალიან მარტივად და მოსახერხებლად ისარგებლებენ ამ პროცედურით. ხო, შეიძლება ერთი კითხვა, თუ დაუსვით თქვენ ფინანსის სამინისტროს წარმომადგენლებს, გამომდინარე ლარის შეცვლილი კურსიდან იგეგმება თუ არა 300 ლარიანი ნიშნულის აწევა უფრო ზემოთ? ასეთი შეკითხვა არ ყოფილა, თუმცა არც მათი მხრიდან არ ყოფილა მოწოდებული ინფორმაცია, რომ შესაძლებელია ლარის კურსმა გარკვეული, ასე ვთქვათ, ცვლილებები შეიტანოს აი ამ ზოგადად საფასურში. ჯერჯერობით მხოლოდ აი ამ დეკლარირების ერთიან ფორმაზე არის საუბარი. საკმაოდ საინტერესო ცვლილება შესაძლოა შევიდეს და დაკანონდეს იმ ადამიანებისთვის, ვისაც თბილისში ყავს ავტომობილი და შესაბამისად სიტი პარკის მომსახურებით სარგებლობს. პარლამენტარი ზაქარია ქუცნაშვილის ინიციატივით პარლამენტში შედის კანონპროექტი, რომელიც ითვალისწინებს იმას, რომ სიტი პარკს აღარ ექნება უფლება მოახდინოს ავტომობილის ევაკუაცია იმ შემთხვევაში, თუ კი ავტომობილი არ ღვევს დგომა გაჩერების წესებს. როგორც პარლამენტარი ამბობს, ამ შემთხვევაში მხოლოდ უნდა იყოს გათვალისწინებული ფულადი ჯარიმა და არ უნდა ხდებოდეს საჯარიმო სადგომზე ავტომობილის გადაყვანა. კანონპროექტის განმარტებით ბარათში საკმაოდ საინტერესო ცნობებია მოცემული იმის შესახებ, რომ თითქმის ყველა სასამართლო პროცესი, რომლებიც სუბიექტებს ჰქონდათ თავად სიტი პარკის წინააღმდეგ და ზოგადად ჩიოდნენ, რომ მათი როგორც მესაკუთრის უფლება იყო შელახული, დამთავრდა, ასე ვთქვათ, მათი სასარგებლო და ყველა შემთხვევაში გამტყუნდა კომპანია სიტი პარკი, ასე რომ არ არის გამორიცხული. ძალიან მალე საკმაოდ კარგი ცვლილება შევიდეს, რომელიც ძალიან ბევრ ავტომობილის მფლობელთა და მძღოლისთვის იქნება, ასე ვთქვათ, მისაღები. თუმცა ერთი დეტალი კანონპროექტში ასევე ნათქვამია, რომ ავტომობილის საჯარიმო სადგომზე გადაყვანის უფლება კომპანიას ეკრება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ავტომობილი ქმნის ავარიულ ვითარებას ან ზოგადად მოძრაობას აფერხებს. და რაღის პირველადი მოხმარების პროდუქტების სხვადასხვა ქვეყანაში საკმაოდ საინტერესო პროექტი შემოგვთავაზა ფოტოგრაფმა სტივენ ჩომ და ეკონომისტმა ჰოლი ლინმა. მათ მსოფლიოს რამდენიმე ქვეყანაში, მსოფლიოს რამდენიმე ქალაქში, ასე ვთქვათ, აღბეჭდეს ის პროდუქტები, რომლის შეძენის შესაძლებლობა აქვთ სიღარიბის ზღვარს მყოფ
ადამიანებს. საკმაოდ საინტერესო მონაცემებია, ალბათ უნდა ვივარაუდოთ, რომ ასე ვთქვათ, სახასიათო პროდუქტების მიხედვით, ანუ მომხმარების ყველაზე ხშირად მომხმარებადი პროდუქტების კატეგორიის მიხედვით შეარჩიეს მათ ეს პროდუქტები. საინტერესოა, რომ დუბაიში 1 კილოგრამი ვაშლის ღირებულება დაახლოებით $3, რაც შეეხება ნიუ-იორკს, ჩიზბურგერი დაახლოებით $5 ღირს, რიო-დე-ჟანეიროში ბანანის ფასი აღბეჭდეს ფირზე და 1 კილოგრამი ბანანის ფასი $1.23. შეგვიძლია ვთქვათ კიდევ ჟენევა შვეიცარიაში პასტა დაახლოებით 8 შვეიცარული ფრანკი ღირს. ბუნებრივია, ამ ჩამონათვალში არ მოხვდა საქართველო, მაგრამ საინტერესო იქნება და მინდა გიორგი შენ კითხო, როგორ ფიქრობ, რას გადაიღებდნენ ფოტოგრაფი და ეკონომისტი საქართველოში, რომელ პირველადი მოხმარების პროდუქტს? რა თქმა უნდა, ღვინოს, იმდა დღეს ჩვენ ღვინოზე ვილაპარაკებთ. კი, მაგრამ ღვინო ალბათ არ არის პირველადი მოხმარების პროდუქტი. გაჩნია, ღვინო არის მთავარი პროდუქტი საქართველოში. გეთახმები, მთავარი პროდუქტი. ვამბობთ საქართველოს, ფიქრობთ, გულისხმობთ ღვინოს და პირიქით. რომელიმე სხვა სურსათან დაკავშირებით შეგიძლია თქვა, რომ გულისხმობთ? არა, მაგრამ თუ სერიოზულად გავცემთ ამ შეკითხვას პასუხს, ალბათ პურს. მე ფიქრობ, რომ აღბეჭდავდნენ ესენი პურს, რომელიც საკმაოდ იაფიღირს სხვა ქვეყნებთან შედარებით. ხო, მაგრამ ჩვენ პურის ხარისხზე ვისაუბრეთ და შეფედიალობაზე და ალბათ მე მომხნევარ ვისაუბროთ ღვინოზე. დააღმეჭნო ღვინო, როგორც პირველადი მოხმარების პროდუქტი. ღვინო და კიდევ ერთხელ ღვინო. მოკლედ, აღმოსავლეთის ექსპრესი ღვინის რომელ რეგიონებს ელით დიდი მომავალი, ამ სათაურით აქვეყნებს რუსული ფორბსი სტატია, სადაც ის 6 რეგიონი ყავს ჩამოთვლილი, რომელსაც დიდ მომავალს უწინასწარმეტყველებს. საქართველო ეროვნული მეღვინეობის აყვავებას განიცდის, საქართველო აღადგენს აუთენტურ ისტორიულ სტილს და ყურძნის აბორიგენულ სახეობებს, საქართველოს წყალობით სოფლიო არ დაივიწყა ღვინის ჭურჭელში ქვევრში დაყენება და ბუნებრივად ნახევრატკბილი ღვინოების მიიღება, წერს ავტორი, რომელიც ასევე წერს, აღნიშნავს, რომ ქართულმა ღვინოებმა შესაძლოა ზომიერების გრძნობა დაკარგონო და პროგნოზირებს, რომ შესაძლოა მოხდეს ბევრი საინტერესო აღმოჩენა, რომელსაც სოფლიო დიდი ხანი ელი საქართველოსგან, როგორც მეღვინეობის სამშობლოსგან. Ну, პრინციპში ფორბსმა კიდევ ერთხელ გვაღიარა, როგორც მეღვინეობის სამშობლო, ეს არის ძალიან კარგი. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ რამდენიმე საკითხზე, რა თქმა უნდა, თემა თავი და თავი იქნება ღვინო. პირველი, რა გეგმები აქვს ღვინის ეროვნულ აგენტოს, ანუ ადმინისტრაციას, სახელმწიფო ადმინისტრაციას ამმართულებით 2015 წელს, და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ფაქტობრივად გაგვეხსნა კარები ევროკავშირის ბაზარზე, რომელიც არის უფრო სტაბილური, არის ყველაზე ესეთი შემოსავლიანი მოსახლეობის, იქ ცხოვრობს ყველაზე შემოსავლიანი მოსახლეობა, ყველაზე 500 მილიონიანი ბაზარი და ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია, რომ ჩვენი ექსპორტის ზრდა განახორციელოთ სწორედ ამ მიმართულებით. მოკლედ, ესე იგი, ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ღვინოზე, როგორც უკვე გითხარით, 2017-399-2018-399 ეს არის ჩვენი ტელეფონის ნომრები. ან დატოვეთ თქვენი შეკითხვები პალიტატივის ვებგვერდზე www.palitativi.gr. და ჩვენი სტუმარია ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი გიორგი სამანიშვილი. მოგესალმებით, ბატონ გიორგი, დიდი მადლობა, რომ გამონახეთ, რომ მოხვედით ჩვენთან. პირველ კითხვას დავსვამდე, შაბათ კვირას, უფრო სწორედ პარასკევი, შაბათი და კვირა თვარშტები, იყო ძალიან საინტერესო ფორუმი კახეთში, რომელიც შეეხებოდა გარკვეულწილად იმ ნაბიჯებს, რომელმაც უნდა გაგვიადვილოთ ევროკავშირის ძალიან კაცრ ბაზარზე შესულა, ესე ვთქვათ, ხო? ჩვენი ღვინო მართალია შედის ევროკავშირის ცალკეულ ქვეყნებში, მაგრამ ეს ერთად არის ეს უფრო პოსტსაბჭოთა ქვეყნები ან ყოფილი სოციალისტური ბანაკის ქვეყნები, სადაც პრინციპში ცნობადობა საქართველოსი არის მაღალი, ანუ იქ ციარა არის საქართველო და შესაბამისად ბევრი საუბარი იმაზე, რა წარმოადგენს ქართული ღვინო, არ არის საჭირო. როგორ უნდა გადავინაცვლოთ იმ ბაზრებზე, სადაც როგორცეც უფრო დიდარი ხალხი ცხოვრობს, უფრო მეტ ღვინოს სვამენ და სადაც ცნობადობა საქართველოსი ვაიდაბეც მაღალი არა და თუ არის ისევ და ისევ ვაიდაბეც კარგიც არ არის, ესე ვთქვათ, როგორ ყოველთვის კარგი არ არის. ყოველთვის კარგი არ არის. ანუ რა ხდება ამ მართულებით, რას ვაპირებთ? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. როგორც ჩანს, 2015 წელი კარგად დაიწყო, ძალიან ბევრი კარგი სტატია დაიწერა ქართულ ღვინოზე, იგივე ფორბსში თუ სხვაგანაც, ანუ ღვინო რომელიც უნდა აღმოაჩინო 2015 წელს
ერთ-ერთი ქართული ღვინო იყო. უკეთ საინტერესო და დატვირთული წელი იქნება ალბათ 2015. ფორბსის სახით ყავს მეგობარი. კი ბატონო. ორი ანუ ეს ევროკავშირზე დავიწყოთ, ევროკავშირის ბაზრით, ხან ძირითადი თემა ეს არის. ანუ ქართული ღვინო ზოგადად რომ ვიცოდეთ, ევროკავშირში შედიოდა, ანუ სანამ ეს ხელშეკრულება დაიდებოდა, მანამდე შედიოდა. გადასახადებიც ათ ისე მაღალი იყო ჩვენ სარგებლობით შეღავათიანი ტარიფებითაც, როცა შედიოდა ღვინო. ანუ და კიდევ მნიშვნელოვანია, რომ როდესაც რეფორმა დაიწყო პოსტსაბჭოთა საქართველოში, ანუ 90-იანი წლებიდან მოყოლებული, ძირითადი მიმართულება, ანუ ძირითადი ღირებულებები რაც ჩაიდო ჩვენს კანონმდებლობაში და იმ სისტემაში რაც შეიქმნა ქართული მეღვინეობა მეღვინეობის სისტემა როგორც ჩამოყალიბდა, ეს იყო ევროპული მიდგომები, ევროპული ღირებულებები. ანუ ჩვენ ხალხს უსმევთ ხარისხს, ხალხს უსმევთ ჩვენს ისტორიას, ტრადიციას, ტრადიციულად ღვინის დაყენება, ტრადიციული ჯიშები, ეხლა თქვენ ახსენეთ აბორიგენული ჯიშები, ანუ ის რაც ჩვენი სიმდიდრეა. ნუ ეს მიმართულება ისედაც აღებული ჰქონდა და 2000-იანების დასაწყისში უკვე ჩვენი კანონმდებლობა აბსოლუტურად შეესაბამებოდა ევროკავშირის კანონმდებლობას. მოთხოვნებს ყოველ შემთხვევაში, ამიტომ შეტანაზე ეგ პრობლემა არასდროს არ ქონია. და ღვინო შედის საკმაოდ წარმატებულად იზრდება ევროკავშირზე ღვინის ქართული ღვინის გაყიდვა, თუმცა როგორც აღნიშნეთ, უფრო აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში ვიდრე დასავლეთის. Ну ამას თავისი მიზეზები აქვს ბევრი. დასავლეთ ევროპის ბაზრები გაჯერებული და ძალიან ტრადიციული ბაზრებია, სადაც იციან როგორი ღვინო უნდა დალიონ, რა ღვინო უნდა დალიონ, დღის რომელ განმავლობაში თქვა დილით რა ღვინო და საღამოს რა ღვინო და ძალიან ბევრი ტრადიცია ღვინის მოხმარების, ამიტომ ქართულ ღვინოს ცოტა გაუჭირდა წარმოდგენა, ასე ვთქვათ. თუმცა გარკვეული ნიშები დავიკავეთ, იგივე საფრანგეთში, იტალიაში გადის ჩვენი ქვევრის ღვინოები საკმაოდ წარმატებულად, ცნობადობა ძალიან მაღალია, რაოდენობრივად შეიძლება ძალიან ბევრი არ არის ეს ღვინო, მაგრამ ცნობადობაზე და საქართველოს როგორც მეღვინეობის სამშობლოს საუბრობენ ქართულ ღვინოზე, ქართულ მეთოდებზე და ქართული ქვევრიც კი გადის ექსპორტზე. მოდი ახლა სპინოს მოუსმინოთ და განვიხილოთ მე ამ ნიშებზე საუბარი, სადაც დღესაც უკვე შეგვიძლია ჩვენ რაღაც გარკვეულ წარმატებაზე ვილაპარაკოთ. გამარჯობა პირდაპირ ეთერში ხართ? გამარჯობა ძალიან. ისეთი შეკითხვა მაქვს, ევროკავშირის ქვეყნებიდან რომელია საქართველოსთვის მთავარი სამიზნე ბაზარი და როგორ გეგმავთ ამ ბაზარზე დამკვიდრებას? დიდი მადლობა. როგორც ამბობენ, მაგალითად, მაშინ ინგლისში ყველაზე მეტს სვამენ, ხო? ღვინოს ამაში. ინგლისში ყველაზე ბევრს და ყველაზე ბევრსა დაუდენობით მათ ხარისხიან ღვინოს მოიხმარენ და რა ფრანგებს ვასწავლოთ ქართული ღვინის დალევა, ეს ცოტა ეს. არა მარტო ქართული ღვინის უნდა ვასწავლოთ ჭურის თავზე ღვინის დალევა, იმიტომ რომ იციან როგორ დალიონ, რასთან დალიონ, რა დროს დალიონ, მაგრამ სად დალიონ ეგ არ იციან დარწმუნებულები. ეგეც იციან და სხვადასხვა ძალიან წარმატებულად სვამენ ჭურის თავზე, როცა საქართველოსში ჩამოდიან ხოლმე ხაჭაპურთან ერთად იმერულ ღვინოს მაგალითად. ანუ პროფესიონალ ები, როდესაც ჩამოდიან საქართველოში, თუ კარგად შევთავაზებთ ჩვენ ღვინოს, ანუ განსხვავებულ ღვინოს, ამიტომ ჩვენ გვაქვს ქვევრის ღვინო იგივე, ყველა პროფესიონალი აფასებს და ყველა პროფესიონალს მოწონს. ერთადერთია რომ ახსნა ჭირდება, რომ ეს განსხვავებულია, როგორ მზადდება, რატომ მზადდება ეს, ამას როგორც კი მოუყვებით, პირიქით გაცილებით მეტი ინტერესია. და ქვევრებიც რომ ჩავყაროთ ევროკავშირის ქვეყნებში. ევროკავშირის ქვეყნებში ქვევრები. ღვინოს ხომ ჩაასხავენ ხარ? იყრება ქვეყნები. კი ბატონო, საფრანგეთში დაიწყეს, იტალიაში, სლოვენიაში, ხორვატიაში საერთოდ წლები საფრანგეთში შემოვიდა, რამდენიმე რეგიონში, ну, საკმაოდ აქტიურად, ელზასში და ლუარას მხარეში აქტიურად ყრიან ქართულ ქვეყნებს და ქართული მეთოდით ამზადებენ ღვინოს. რა თქმა უნდა, ცოტას, მაგრამ შემდეგ მთელი ეს რეგიონის სინჯებს ამ ღვინოებს საუბრობენ და ქართული მეთოდი საქართველოს ჩანს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი იმიჯისთვის. ზოგადად არიცნობენ საქართველოს და იქაური მოსახლეობა რომ გაიცნობს როგორც ღვინის კუთხით, ანუ როგორც ღვინის ქვეყანას, რა თქმა უნდა. ანუ თქვენ და თქვათ რომ ის კომპანიები რომლებიც ცოტას მაგრამ აწარმოებენ ქვევრში ქვევრის ღვინოს, იქ აწერია რომ ხოდო დაგანებული ქართული მეთოდი ის ეს არის ხოლმე ესეთი ტერმინები არის skin contact ან კანთან შეხებით, ჭაჭასთან შეხებით, ქვევრი ვაინს და თან შევთანხმდით უცხოელებთან, რომ ქვევრის cute ვწერთ და არა კათი, ანუ ერთნაირად რომ დაიწეროს, რომ არევა არ მოხდეს და ზოგადად თორსა დეგუსტაციებზე საუბარში ამას აჩენენ ხოლმე. ეს მცირე ნიშო ამ ნიშურ ბაზაზე მცირე მოხმარებელი იცნობს წარმოებელს ყოველთვის და გვარებით იციან ხოლმე ეს რა თქვა, პიტარიშვილის ღვინოა და ის ნიკოლაიშვილის, ესე არ ჩემო. ასმისებით შევაპაროთ და კითხვა იყო ბაზარზე. ყოველ ამის შესახებ უკვე გავდივართ უკვე რეკლამაზე და რეკლამის შემდეგ გავცეთ პასუხი. უკვე შეკითხებს არ გადართოთ. და ჩვენ დამბრუნდით პირდაპირ ეთერში, თქვენ უსმენთ და უყურებთ საქმეს. მე ვარ გიორგი კალანდაძე, ჩვენი სტუმარია ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი გიორგი სამნიშვილი. ჩვენი ნომრებია 2017-1039 ან 2018-1039 დაგვირეკეთ და ჩვენ ფაქტობრივად პასუხით შევავალთ ახლა პირდაპირ ეთერში.
რომელი ბაზარია ევროკავშირის ქვეყნებიდან, როგორც ფინალმა იკითხა, ჩვენთვის უფრო მეტად პრიორიტეტული, რომელზეც გავამახვილებთ 2015 წელს განსაკუთრებით ყურადღებას. ანუ პრიორიტეტულ ბაზრებზე თუ ვისაუბრებთ, როცა მოხდა ბაზრების შერჩევა, ნუ კერძო სექტორთან სახელმწიფო ერთად იმუშავა 2014-13 წელში და დიდა 14-ში მარკეტინგული გეგმა შევიმუშავეთ, ნუ იქ გადაწყდა ბევრი მიზეზის გამო შეერჩა ქვეყნებიდან პოლონეთი, როგორც ყველაზე მზარდი და პოზიტიური იმიჯის მქონე, ნუ საქართველო კარგი ის აქვს ცნობადობა ამ ქვეყანაში და ძალიან მზარდი გაყიდვებია, სტაბილურად იზრდება და შეერჩა დიდი ბრიტანეთი, როგორც ერთ-ერთი ყველაზე კულტურული ბაზარი, ანუ დიდი ბრიტანეთში კარგად თუ ხარ წარმოდგენილი, ეს ნიშნავს, რომ მსოფლიო გიცნობს, ასე სტატიები იქნება თუ ესტაბლიშმენტი, ასე ვთქვათ, ღვინის დამფასებლების ინგლისში ცხოვრობს. თუმცა ამას გარდა სხვა მიმართულებებითაც მუშაობთ, იგივე საფრანგეთში ერთ-ერთ ყველაზე, შეიძლება ეს ყველაზე დიდ გამოფენაში მიიღებს წელს ქართული ღვინო მონაწილეობას, ბორდოში, ვინ ექსპო არის ესეთი 2015 წელს. ანუ ეს ივნისის თვეში ჩავალთ და შევეცდებით, ძალიან კარგად ვიყო წარმოდგენილი, დიდი სტენდი გვექნება, რამდენიმე დეგუსტაცია გვაქვს დაგეგმილი, სადაც ქართულ ღვინოს გავაცნობთ ადგილობრივ პროფესიონალებს და იქ ჩადის მთელი მსოფლიოს პროფესიონალები ჩადიან ბორდოში ამ დროს. იტალიაშიც ვაპირებთ გამოფენაში არა, მაგრამ პარიშიც და რომშიც მოვაწყობთ საელჩოს ფარგლებში ღონისძიებას, დეგუსტაცია პრეზენტაციას. ანუ ამ ბაზრებზეც უკვე ცნობადობა უნდა გავზადოთ. თუმცა გაყიდვებს ჯერ არ გეგმავთ, რომ გაიზრდება მნიშვნელოვნად ამ გაჯერებულ ბაზრებზე. ბრიტანეთი, პოლონეთი და ნუ ცოტა ყველა დანარჩენ ქვეყანაში. ეხლა ჩვენ აღნიშნეთ ნიშები, ხო? აი რაღაცა ნიშური მიმართულებები უნდა აღმოვაჩინოთ, უკვე ნაწილი, თქვა, ამ მიმართულებით უკვე აქტიურად მიდის მუშაობა, იგი ქვევრი ახსენეთ. აი ცოტაბული ბიო და ასე შემდეგ. ხო, ბიოდინამიკა და ასე შემდეგ. და ასე შემდეგ. აი ესეთ მიმართულებით ეს მაინც უფრო როგორც მე ხვდები, არ არის ისეთი მასიური, მასობრივი, უფრო პატარა ღვინის მწარმოებლებისთვის შეიძლება იყოს უფრო საინტერესო, ხო? კი, ეს პატარა მწარმოებლებისთვის არის საინტერესო და ეს საინტერესოა ზოგადად ქართული მეღვინეობისთვის, რომ გამოჩნდეს ამ ქვეყანაში და მომავალში დაეხმარება უკვე დიდ ამ ჩვეულებრივი ღვინების გაყიდვების პერსპექტივასაც გაზდის. თუმცა მასობრივი არ არის, როგორც ახან გითხარით, მომხმარებელი პირადად იჩნობს ხშირად ამ ღვინის წარმოებლებს და ესეც საკმაოდ ეს თბილ ურთიერთობებს აყალიბებს მომხმარებელს ამ წარმოებლებს. ეს საშუალოდ აი დღეს რაც ხდება მიმართულებით, ეს ნიშური მიმართულებები რო აიღოთ, დაახლოებით რა რაოდენობის ბაზია ლაპარაკი. და საერთო წარმოებაში ეს რა პროცენტი ადგენს? რაოდენობით ვთქვათ, ექსპორტი რო ავიღოთ, ალბათ ეს ნიშური იქნება 150,000 ბოთლი სულ ჯამში. მაშინ როცა ექსპორტი არის 60 მილიონი ბოთლი, ანუ რაოდენობრივად ძალიან მცირეა. თუმცა გაცილებით მეტი სტატია იწერება ამ ღვინოებზე, გაცილებით მეც საუბრობენ ამ მხოლოდ ამ ქვეყნებში, თქვა საფრანგეთი ან ევროპის ქვეყნებში, არამედ ზოგადად სოფლიოში. აი ეს ამაზე მე და მეთქვა. ძალიან ხშირად საუბარია, რომ ბევრი ესე უსრებს სახელი, ვიდრე თქვა რაოდენობა და რამდენად ვეწევით ჩვენ, ანუ მოთხოვნა შეიძლება რაღაც პერიოდი ას ამ ტიპის ღვინოებზე გაიზარდოს, მაგრამ ჩვენ რამდენად გვაქვს უნარი, პოტენციალი, რომ იმიტომ მე ვიცი რომ თქვათ ხარისხის თვალსაზრისით ვიღაცებს გარკვეული პრობლემები და ჩავარდნები სამწუხაროდ აქვთ. ეს არის, მაგრამ ზოგადად თუ შევხედოთ, ხარისხი საკმაოდ მაღალი არის, გაცილებით მაღალი ალბათ ვიდრე თქვათ ჩვენ საქართველოში გონია ქართული ღვინო. იმდენად წინ წავიდა, რომ ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ უცხოეთში უფრო აფასებენ, ვიდრე საქართველოში. ამიტომ აი პრიორიტეტულ ბაზრებზე, როცა ვსაუბრობთ ხოლმე, წინა გადაცემაშიც ვახსენებთ, რომ საქართველო არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ექსპორტზე გაგვაქვს დაახლოებით 40 მილიონი, 54 მილიონი ლიტრი ღვინო გავიდა ექსპორტზე და დაახლოებით 20 მეტი არის ადგილზე მოხმარება. ამ ადგილზე მოხმარებულ ღვინოში ხშირად არის ჩავადნები ხარისხში, განსაკუთრებით როდესაც ჩამოსასხმელ ღვინოს ყიდულობთ, მაგრამ თუ მოვახერხებთ და ეს ვთქვათ იგივე მოთხოვნილებაც უფრო ხარისხიანზე გაიზრდება და ხარისხი აიწევს საქართველოში მოხმარებული ღვინის, პოტენციალი გვაქვს ექსპორტზეც, იგივე მცირე მწარმოებლებით რო გავიდეთ, ანუ ფაქტობრივად შეუზღუდავია, იმ ხელაზე არ გაიზრდება ეს ნიშური ბაზარი, რომ აქ წარმოება არ იყოს. და რაც თავარია, ადგილობრივ ბაზარზე ტურისტები იქნებიან, თუ ქართველები თუ ამ ღვინის მოხმარებას დავიწყებთ, ეს იქნება იდეალური მდგომარეობა. ეს ოდნავ თემის გადახვევა რო იყოს, ადგილობრივ ღვინო ძალიან ხშირად ადგილობრივ როცაუბარი ადგილობრივ წარმოებაზე საქართველოში გიყვარს ისეთი ღვინოს
დღესასწაულების დროს ბევრ ღვინოს მოვიხმართ და როგორც წესი ეს ღვინო არ არის ბოთლირებული ღვინო, არის ან ჩამოსასხმელ მდგომარეობაში და ძირითადად არის ან პოლიეთილენი. ამ ბოლო დროს წარმოებლებმა დაიწყეს სხვადასხვა ტარის გამოყენება, ვიღაცას იქ თქო. ამ პროცესს არსებობს ხო შედარებით იაფასიანი შეფუთვებია. ამ შემთხვევაში თუ გაქვთ გარკვეული კვლევა, ანუ ღვინის ეს შეფუთვები რამდენად მოქმედებს თვითონ ღვინის ხარისხზე, თქო. ზოგადად კვლევას გეგმავთ არამხოლოდ ამ ტექნიკურ მიმართულებით, მოხმარების კვლევას გვინდა გავაკეთოთ, შევისწავლოთ საქართველოში, ანუ ეს მოტივაციით რატო მოიხვას, რა სიხშირით მოიხვას ხალხი ღვინოს, ეს წაადგებათ იგივე კომპანიებს, რომ სწორად შეთავაზონ ეს პროდუქტი. შეფუთვას რაც შეეხება, ანუ არის ჩამოსასხმელი ღვინო შეფუთვა. მაგრამ იმ დროს როცა თქო, მე და ალბათ თქვენ დროზე ასაკის ვიღავით, თქო ჩემი мама და იდულობდნენ ხი იმ დროსაც იყო ჩამოსასხმელი ღვინო, მაგრამ იქ იყო მხოლოდ ეს ბოცები, დიდი უზარმაზარი მინის ჭურჟელი იყო, ანუ სხვა ტარა როგორც ესი ღვინოსთან დაკავშირებით არ გამოიყენებოდა. ნუ თუ არ ჩავთვლით თქო თიხას, თქო ხო თიხას ნაკლებად იყო მინისტრადა და ბოთლი იყო ძალიან ბევრი ბოთლის ღვინო მოიხმარებოდა, ან ბოთლი თუ ბოცა მინა იყო ყოველთვის. ზოგადად მინა საუკეთესო ჭურჭელი არის, მაგრამ მოუხერხებელია მოგეხსენებათ ხა სუპერმარკეტში მინის ჭურჭლით ვერ დააწყობენ და ღირებულებაც ნაკლები აქვს ამ პოლიეთილენის შეფუთვას. ხარისხზე ხა მოქმედებს თუ არა ცუდად, ზოგადად დაშვებული ან დაღვევა არ არის. უბრალოდ თუ ღვინო დიდხანს არ გაიყიდებოდა მაღაზიაში, დიდხანს დევს ამ პოლიეთილენის შეფუთვაში, ის უკვე დაჟანგოქვია ამას ჩვენს ტერმინოლოგიაში, ცოტა ფერს იცვლის და რომაც კარგავს. ანუ თუ დიდი ხნის ჩამოსხმული ან ისეთ მაღაზიაში ყიდულობ, სადაც დიდხანს დევს ეს ღვინო, ნუ ისეთ სიამოვნებას აღარ მოგდებს. დიდხანს ამდენი ერთი წელია დიდხანს. ნუ მე ვუჩვდი, რომ 6 თვეზე დიდხანს ნუ გააჩერებენ დახლზე და რაც თავადია სიგრილეში უნდა იყოს, მზე არ უყოს, მზე და სიცხეზე ან სიცხეში არ უნდა იყოს ეს შეფუთვები. ამიტომ სათყიდულობთ ღვინოს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, დავაკვირდეთ ხოლმე, როდესაც დევს მეოთხე სართულზე კოთ უბნის მაღაზიაში ღვინო, რომელიც შეიძლება 2 წელი ექდებს, ის ღვინო ალბათ დაჟანგული იქნება. არ გვაწყენს არანაირად, მაგრამ არ იქნება ესეთ სასიამოვნო დასალევად. მაგრამ იმ მაღაზიაში, სადაც ხშირად იყიდება, მე პირადად ხშირად ყიდულობ ხოლმე თვითონაც. გასაგებია, როცა დაუბრუნდეთ ისე ამ ნიშურ ღვინოსთან დაკავშირებით, უშუალოდ ჩვენ რაღაც პერიოდში როცა საუბარია ასე ტიპის ღვინოზე, პერიოდულად გვესმის ერთი იგივე კომპანიები დაახლოებით, იშვიათად რომ რაღაც ახალი მწარმოებლები. რა ხდება ამ თვალსაზრისით, უბრალოდ ამოუწურეთ ჩვენ ასეთი ნაკვეთები თუ მეტი ესე ნიჭიერი მეღვინე აღარ გამოჩნდა თუ როგორ? ხო, ანუ სახელებიდან გვესმის, არის ალბათ სადა 15 კომპანიის დასახელება ან ბრენდი. ახლა შეგვიძლია დავიწყოთ, მაგრამ უბრალოდ რეკლამა შეგვეთვლება. ხო, არა, ჩამოთვლილს არ გავაკეთებ, თუმცა ყველა მიცის ეს და იგივე სახელები ტრიალებს ძირითადად, მაშინ როცა ექსპოზე ღვინო გააქვს 114-მა კომპანიამ გაიტანა წელს მაგალითად. ღვინო. უბრალოდ არის კომპანიები, რომლებიც საქართველოს ბაზაზე არ მუშაობენ, იმიტომ საკმაოდ რთულია ჩვენ ბაზაზე იმუშაო, ცნობადობა რო შექმნა და გაყიდვები ისეთი დიდი არ არის ხოლმე. თუმცა ძალიან ცოტა ის კომპანია, რომელიც ასე ფიქრობს. უფრო მეტი უბრალოდ ვერ ახერხებს თავისი მასშტაბებიდან გამომდინარე. აი მე მაგალითად ნიშურ მიმართულებებს საუბრობ პირველ რიგში, რომ მაგალითად არის ხო რაღაცა თქო ბიო ღვინოები არის, ორგანული ღვინოები და კიდე რაღაცა სხვა ტიპის ესეთი ღვინოები. სადაც არ არის აუცილებელი დიდი ინვესტიცია. უბრალოდ საჭიროა რომ რაღაცა გარკვეულ კეთილს ინდისიერება შენ საქმეში, თქვა იქ ნორმირებული, თქვა სასუქი, ნორმირებული წამალი და ამავდროულად, ხო, გარკვეული. ხო, აბა, დიდი ინვესტიცია შესაძლოა აჭირდება, მაგრამ ინვესტიცია მაინც ჭირდება და განსაკუთრებით ინვესტიცია ბაზარზე. აქ არის თანხის პრობლემებიც და ხშირად რესურსი, უბრალოდ ადამიანური ან ცოდნის რესურსიც, რომ საქართველოს ბაზარზე ადგილი რომ დაიმკვიდროს, საკმაოდ რთულია. არის სპეციალიზებული მაღაზიები, სადაც არის ასობით წარმოებელი წარმოდგენილი, ზოგს 20-ი ბოთლი აქვს შეიძლება სულ ჩამოსხმული და ეს ჩანს, მაგრამ მაინც რთულია, იმიტომ მომხმარებელმა რომ დაიმახსოვროს სახელი და მეორე მისვლაზე იგივე ღვინო იყიდოს, რაღაცით უნდა გამოიჩეოდეს, ანუ ბრენდინგი პატარა იქნება თუ დიდი, ყველა კომპანია შეიძლება. სამუშაო მაინც არის და ამიტომაც არ უცხო ურჩევნიათ ხოლმე, რომ მაგალითად გამოიყენონ თქვენს მიერ ორგანიზებული ტურები
და როგორც წესი ისინი უფრო გარეთ უფრო ადვილად შეულობენ ხანდახან კლიენტურას ვიდრე მაგალითად ქვეყნის შიგნით. ანუ უცხოელები ჩამოვიდნენ ერთხელ და ერთ-ერთ ბანანში რა შევიდნენ ჭურის თავზე ასე ვთქვა. კარგი სიტყვა დავიხო და დახე და 9 ქვევრი რო იყო 9-ს ვიყიდიო უთხრა და ეხვეწა ეს წარმოებელი ერთი დამიტოვე წამდათ რომ კონდესო და 8 წელს გაატანა მხოლოდ. ანუ უცხო თუ იმან დააფასა უცხოელი მომხანებენ ეს ის მასშტაბებია რომ ძვირი ნამდვილად. აი არის ეს თავარი ხარვეზ რომელსაც თქვენ ხედავთ რომ კარგი იქნება რომ აი ამ მე ავლაპარაკობ სხვა კომპანიებზე სადაც ეს უფრო ჩამოყალიბებულია და უფრო მეტ ყურადღებას აქცევენ ამ ყამსაკით. აი თქვენ აი პატარა ფსირა და საშუალო ესე იგი მარნები რომელიც ბაჭოებს უცხოეთშიც ყიდიან თავიანთ ღვინოს. აი რა არის ეს თავარი საკითხები, თავარი ხარვეზები, არ რომელიც კარგი იქნება რომ გამოსწორონ, რომელიც ისე და ისე მათ ეს იგი გაყიდვების ზრდას ზრდაზე იმოქმედებს აღადგენს. კი ბატონო, ხო მარტივად რო თქვა, ზოგადად წეხანაც იხუმრეთ, რომ პირველადი მოთხოვნილების პროდუქტი ღვინო არ არის. მოგეხსენებათ, ღვინოს მოიხმანე რაღაც მიზეზის გამო. ანუ გადადის ცოტა სხვა პროდუქტებში, ანუ ხელოვნების მომენტი, რაღაც ისტორია, ლეგენდა თუ არჩანს, ღვინო მხოლოდ იმდენ წითელი მშრალი ან თეთრი ტკბილი არის, ამის გამო მომხმარებელი აყიდულობს. ბოცო დახედავს, რაღაცა ისტორია, რაღაცა ემოცია უნდა აღძრას ამ ბოთლმა, განსაკუთრებით თუ დიდ სუპერმარკეტში რო შევა ევროპაში, მომხმარებელი რო გადახედავს, თუ ეტიკეტში არჩანს რაღაც ხასიათი არც კი შეხედავს. ანუ ჯერ ეტიკეტმა უნდა მიიზიდოს, მე რო დახედავს და თქვა წაიკითხა ქართული ქვევრის ღვინო, აა შეიძლება გაახსენდეს ის ფორბსის სტატია. ანუ რაღაცა ისტორია და ემოცია უნდა მოყვებოდეს ამ ყველაფერს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, თვითონ ღვინოს უნდა ქონდეს ხასიათი. ცოტა ძნელი მისახვედრია ხოლმე, მაგრამ ღვინოს რო დავლევთ, ეს მხოლოდ ღვინო კი უნდა ჩაიაროს, როგორც ყანწის დალევის როს არის ხოლმე. რაღაცა უნდა დარჩეს გემო, ემოცია, რაღაც სასიამოვნო და ამას პროფესიონალ მეღვინეები აკეთებენ. უბრალოდ ყველა გულით ვერ უდგება. ხალხი რამდენად გასაგებად გითხარით, მაგრამ აბსოლუტურად გეთანხმებით, უბრალოდ მე კიდე ერთხელ ვიტყვი, რომ იმუშავეთ იმართულებით, რომ ჯეიმს ბონდმა დალიოს ქართული ღვინო. ჯეიმს ბონდმაც დალიოს ქართული. ბაჩორის. და ეს თქვას რომ არ მინდა ბატონო ეს ცნობილი კოქტეილი და მომეცით ბატონო საფერა. კეთიმელუა დალევს ალბათ. ხო, ნუ კეთიმელუა. ეს მნიშვნელოვანია ეს. ბატონო დალევს, რა თქმა უნდა. და დაგემტკინოთ შედარებით უფრო პრობლემატურ საკითხებს რო გადავიდეთ, ეს პოსაბჭოთა სივრცე, განსაკუთრებით რუსეთ-უკრაინა, სადაც ნუ განსაკუთრებული მოვლენების გამო შესაძლებელია გარკვეული პრობლემები შექმნა ჩვენს ექსპორტიორებს და თვალსაზრისით რას ელოდები თქვენ და როგორ ფიქრობთ უკვე დაბალანსებას თქო ამ სიტუაციაში? კი, მოლოდინი არსებობს, ზოგადად ციფრებში რომ იმოსკოთ, ციფრებს რო შევხედოთ, 64% იყო 2000 გასულ წელს ექსპორტი რუსეთში ამ მთლიანი მოცულობიდან. უკრაინა იყო 13%, ანუ ჯამში საკმაოდ დიდი ნაწილი მოდის იმ ქვეყნებზე, სადაც არასტაბილური მდგომარეობაა და მოლოდინიც არის, რომ ალბათ გაყიდვები ისე არ გაიზრდება, ან შესაძლოა შემცირდეს კიდეც. თუმცა წინასაც რა თქმა პროგნოზის გაკეთება არ იქნება ზუსტი. იმიტომ რომ იგი 2014 წელს პრობლემები იყო რუსეთის ბაზარზე, რუბლის დევალვაცია უკვე საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო, მაგრამ გაყიდვები მაინც მზარდი იყო და ძალიან მნიშვნელოვნად გაიზარდა. ანუ ღონისძიებებს გვეგმავთ, ანუ ჩვენ ჩაოლებიოთ გავაგზელებთ, ჩვენ მუშაობთ ქართული ღვინის იმიჯის, ნუ პოპულარიზაციაზე ქართული ღვინის, მევენახება მეღვინეობის ზოგადად, მათ შორის პოსტსაბჭოთა სივრცეშიც გვინდა რომ უბრალოდ ამ ჩვენი ღვინის იმიჯი გაახალგაზრდავდეს და უფრო თანამედროვე გახდეს, რაღაც ძველ სტალინიანი ეტიკეტებით კი არ გაიყიდოს ღვინოები, არამედ თანამედროვე ეტიკეტებით, რასაც ჩვენ ხედავთ თქო იგივე საქართველოს ბაზარზე, ან იგივე როგორც ბრიტანეთში გადის. ანუ ამ მიმართულებით თუ გავაგზავნოთ მუშაობას, თუნდაც შემცირდეს რუსეთი, ძალიან დიდი კატასტროფა არ იქნება, უბრალოდ უფრო კარგად უნდა დაბალანსდეს და სხვა ქვეყნებში უნდა გაიზარდოს ალბათ გაყიდვები და ეს არის გამოსავალი და ამ მიმართულებით მიმუშავებთ. იგივე ევროპა, ამერიკა, ჩინეთი, იაპონია ძალიან კარგი მიმართულება. თუ ეს ქვეყნები ცოტა გაიზრდება, ამაში ეს ალბათ დააბალანსებს იმ შესაძლო კლებას, რაც შეიძლება პოსტსაბჭოთა სივრცეში მოხდეს. ეს ძირითადი ბაზარი, რომელიც შესაძლებელია, რომელსაც შეიძლება აიღოს ეს თავის თავზე, ვთქვათ, ეს რა რომელი ბაზრებია? ანუ რუსეთი რო ჩაანაცვლოს, ანუ რუსეთ პოსტსაბჭოთა ქვეყნები არ ჩაანაცვლოს, უბრალოდ აი ეს რაღაცა ნაკლი რაღაცა რაოდენობა, რომელიც შეიძლება შეგვიმცირდეს, ვთქვათ, ომი არის ბოლზებულს ქვეყნებს შორის და ორივე ქვეყანაში, ვთქვათ, იქ ვალუტის დევალვაცია აქვს ადგილი, ხო? ძალიან ბუნებრივია, არა მარტო ჩვენ, არამედ სხვა ქვეყნებსაც იგივე პრობლემა აქვს.
სამი ბაზარი, რომელმაც ის კლება შესაძლოა დააბალანსოს, ალბათ არის იგივე პოსტსაბჭოთა სხვა ქვეყნები, ბელორუსია, ყაზახეთი და უფრო პოზიტიური ქვეყნები, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი სტრატეგიულად, ამერიკის შეერთებული შტატები, რომელიც ძალიან დიდი ბაზარია, ჩინეთი, რომელიც მზარდი ბაზარია და პოლონეთი, რომელიც ძალიან კარგი ბაზარია ჩვენთვის. ანუ იმ ის თამაში კლება მატება ალბათ ამ ქვეყნების შტატები ახსენს და იქ რას ვაკეთებთ წელს რა იგებება. შტატები ასევე როგორც ევროპის ქვეყნებში დიდი ბრიტანეთი და პოლონეთი ვახსენეთ, ამერიკის შეერთებული შტატები და ჩინეთი ასევე პრიორიტეტულ ბაზრების ჩამონათვალში მოხვდა, სადაც ძალიან ბევრი ღონისძიებებია დაგეგმილი ორივე ქვეყანაში, ჩინეთშიც და შტატებშიც. თან ისინი ხო საფანილი ჩვენი PR და ღვინოზე სპეციალიზირებული PR კომპანიები, ის ხალხი ვინც ამაზე სტატიებს წერს, ვინც ღონისძიებებს აწყობს, ანუ გეგმო გაწერილი გვაქვს. ახლა ოქტომბრის ბოლოს ერთ-ერთ გამოფენაში მიიღებენ ჩვენი მეღვინეობის მონაწილეობას ბოსტონში 15-18 თებერვალს თვალწდები. ანუ ერთ-ერთი ნაბიჯი ესაც იქნება და იგივე ჟურნალისტებთან პრესტურები, ძალიან ბევრი ჟურნალისტი ჩამოვა წელსაც ამერიკის შეერთებული შტატებიდანაც და ჩინეთიდანაც საქართველოში. ანუ უცდელობთ რა შეიძლება მეტი ინფორმაცია გავიდეს ქართული ღვინის და საქართველოს შესახებ ამ ქვეყნებში. ანუ აქტიურად ვიმუშავებთ შტატებზეც და ჩინეთზეც. წელს ისევ შტატების თემა ძალიან საინტერესო საუბარი იყო თქო ევროკავშირზე, ევროკავშირმა ფაქტობრივად მოგცა თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება და იქ ფაქტობრივად გაუადვილა ქართულ წარმოებებს იქ შესვლა, თქვა გამოძელა და ამ თვალსაზრისით თქვა შტატები როგორც სტრატეგიული პარტნიორი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქართულ მაღვინომ სტრატეგიულ პროდუქტმა თქვა იქ დაიმკვიდროს ადგილი. ანუ იგივე საბაჟო პროცედურები და ასე შემდეგ. მოსულოთ მათზე, მე ერთიანად გავცეთ პასუხი, იმიტომ რომ ბოლოსკენ მივდივართ გადაცემის. გამარჯობა, პირდაპირ ეთერში ხართ? გამარჯობა. ძანეთ. ორი შეკითხვა მაქვს, შეიძლება. პირველი, ჩამოსაცმელ ღვინოს, ბოთლის ღვინოს ვერ მიწდება, ყველა თქვენთვის ცნობილია. ჩამოსაცმელ ღვინოს, მაგალითად, საპერავს, ვითომ საპერავს ზოგან ყიდიან 6 ლარად, ზოგან 7 ლარად. მაგრამ რა გარანტია მაქვს მე, რომ ის ან საპერავია, ან სუფთა ღვინოა? ამოწმებს ამას ვინმე? ძალიან ბევრი პუნქტი ახლა თბილისში, სადაც ეს ღვინოები იყიდება, არა მარტო საპერავი. მეორეც კიდე აი მაინტერესებს ერთი, აი ქინძმარაული როგორი, რომელი ყურძნისგან მზადდება და არის თუ არა სხვადასხვა წესები მისი დამზადების, ტკბილი და მშრალი თუ როგორ არის? დიდი მადლობა ზარისთვის. საკმაოდ ეს ტექნიკური ის კითხვები იყო. ან მეორეთი დავიწყებ, ქინძმარაული. ეს გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული დასახელება ქართულ ღვინოებში. მზადდება საფერავის ჯიშისგან, იგივე, ანუ საფერავი აღარ მოყვანილი ქინძმარაულის მიკროზონაში, რომელიც ყვალის მიკრორაიონში მდებარეობს. და ქინძმარაულის დაყენების მეთოდი ისეთია, რომ ის უნდა იყოს ბუნებრივად ნახევრად ტკბილი. ანუ დუღილი უნდა გაჩერდეს და ღვინოც შევა ბუნებრივად ნახევრად ტკბილი, რომ სინჯავთ გემოზე მოტკბო გემოს. არის მუქი შეფერილობის, ძლიერი ესეთი საფერავია თავისთავად ცხადია, პლუს მოტკბო და ამ გემოს ბალანსის გამოადო ამდენი ხანი ეს რეპუტაცია მოიპოვა ქინძმარაულმა. სხვადასხვა ერთ-ერთი ყველაზე ესეთი იმიტირებული ღვინო იყო, რომელსაც შეებოდნენ, რა ქვია, ბაძავდნენ ხშირად, ყოველთვის კანონიერად არიყენებდნენ ამ დასახელებას და ძალიან მკაცრი კონტროლი აქვს დღეს საქართველოში. თითოეული ბოთლი აღრიცხულია ქინძმარაულის, ვინა წარმოა და სად შეისყიდა ის ყურძენი, როგორ დააყენა ღვინო და სად გაყიდა, მიკვლევადობა გვაქვს. ანუ თუ ქინძმარაულის ბოთლით იყიდეთ, ჩათვალეთ, რომ ნამდვილი ქინძმარაული. ფაქტობრივად არ არის რისკი, კი ბატონო. ჩამოსასხმელზე თუ გვაქვს დრო, ანუ ზოგადად ჩამოსასხმელი ღვინოც კონტროლდება სოფლის მეურნეობის სამინისტროს. სუსათის ეროვნული სააგენტო მუშაობს იმაზე, რომ ბაზარზე არ მოხდეს ფალსიფიცირებული ღვინო, თუმცა რისკი რა თქმა უნდა უფრო მეტია ჩამოსასხმელი ღვინის შემთხვევაში. იგივე სერტიფიცირების ან კონტროლის პროცედურებს ნაკლებად გაიდის, ბაზარზე მოწმდება ხოლმე შერჩევით. ასე რომ მაინც მე ყველას ურჩევ, რომ დაფასოებულ ღვინის შესყიდვაზე გადავიდნენ, ეს შემოწმებული, ამას აწარმოებენ ოფიციალურად რეგისტრირებული კომპანიები. იგივე ბოთლის ღვინოები არის ლიტრად ნახევრიან შეფუთვებში ბოთლები, რომელიც ფასით არ არის მაღალი, იგივე საფერავი იქნება თუ კაციტელი, შეგიძლია შეიძინოთ დიდი ბოთლის შეფუთვაში, იგივე პოლიეთილენის ბოთლებშიც ალბათ რისკი ნაკლებია მაინც. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ჩვენ კი ამ დღეს ვასრულებთ გამოშვებას, ერთმანეთს შევხვდებით უკვე ახალი თემებით, ახალი სტუმრებით, დროებით.